მოგესალმებათ ვანო ჯავახიშვილის შოუ პირდაპირ გეტყვით მეგობრებო საზეიმო მონოლოგი გვაქვს დღეს თქვენთვის საზეიმოდ გვაქვს უკვე საქმე საზეიმოდ დავიწყებ გილოცავთ მეგობრებო საქართველოს პირველ ადგილზე გავიდა რაში და თანასწორუფლებიანობაში ხო დიახ ქვეყნის მინისტრი პარლამენტის წევრი მე თქვენ ყველანი თანასწორები ვართ მეგობრებო თანასწორები რაში და გაქურდვაში რაში როგორც ისიც აჩო არჩი ლალუჩა თალაკვაძის გაქურდვის შემდეგ გაპლეცინებას ხოლმე ამ ხუმრობაც არ არის ჩაულეთ სახელი არჩო არჩი ლალუჩას თალაკვაძის გაქურდვის შემდეგ ეკონომიკის მინისტრი ქობულია და დეპუტატი გიავოლსკიც გაქურდეს. ამაზე პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ განაცხადა, რომ ხედავთო, არც ჩვენ ვართო გამონაკლისები. არ გატყუეთ, მართლა ესე თქვა. ანუ ჩვენც ისევე გვძარცვავენ, როგორც უბრალო ხალხსო. ჩვენთვისაც გაძვირდა პროდუქტებიო, ჩვენთვისაც გაუფასურდა ლარიო და ჩვენთვისაც მოიმატა კომუნალურებმა უკაცო. მოკლედ ისეთი რაღაცეები ჩამოთვალა, რომ მართლა შემოცოდა ეს მთავრობა ჩვენს ხელში. რას უძლებენ ეგ საცოდავები, რას უძლებენ, არ ვიცი. ძარცველები მთავრობის წევრებსაც რომ აღარ ინდობენ, კი ვიცოდი, მაგრამ ხა გია ვოლსკის თუ ვინმე ამას გაუბედავდა, ვერ წარმოვიდგენდი. ვოლსკის რა თქმა უნდა ეხლა პატრულში არ დაურეკავს კაცო ეგრევე ვოლსკი ჩარია თვითონ თან მაგას ხო ისეთი взгляდი აქვს რომ ეხლა მენტებში იასნა არ დარეკავდა ეხლა სიმართლე რატომ არ დაერეკავ მენტ ეკონომიკის მინისტრი რო გაქურდეს სწორედ მაშინ დავიღუპეთ თვითფასო მეგობრებო ჩვენ ხალხი აი მაშინ დავიღუპეთ იმიტომ რომ ხო ვიცი რომ მაინც და მაინც ქვეყნის ეკონომიკური განვითარების გეგმა ექნებათ მოპარული მაინც და მაინც ეგ ექნებათ წაღებული სინამდვილეში კი მძარცველებმა ქობულიას სახლიდან ის წაიღეს რაც მინისტრს ქვეყანაში შემოაქვს ინვესტიციების სახით ანუ ჩემ ფეხები არც საერთოდ ნახოთ რა კომენტარი გააკეთა ამაზე თვითონ ეკონომიკის მინისტრმა ვერ გეტყვით, რომ პირად ცხოვრების საკითხი არის და პირას თქვენ ეკონომიკის მინისტრი ხართ ბატონ გიორგი, რას ნიშნავს პირადი ცხოვრება? თქვენი სახლი გაქურდე, არა მესმის, მაგრამ არის მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი. პირადი ცხოვრების ამბავია, რას ნიშნავს პირადულიაო, ვერ გავიგე. ეთყობა მძარცველი იყო ქალი, რომელთანაც სასიყვარულო ურთიერთობა ჰქონდა მინისტრს. მერე მიატოვა და ამ ქალმა შური იძია. აი ასე თუა მაშინ არ უპასუხოთ შეკითხვას. ეს უკვე მართლა პირადულია, ბატონო. მართლა პირადულია. ისე თქვენ კაი ხალხო, ეკონომიკის მინისტრის პირადი ნივთების მოპარვას თვითონ მინისტრი მოგეპარათ. რა მინისტრი მოგეპარათ, თქვენ გეშველებოდა და ეკონომიკასაც, მაგრამ არა. ძარცველებმაც იციან, რომ მინისტრის პირადი ნივთის მოპარვა ეპატიებათ. ხოლო ეხლა მინისტრის მოპარვა არა, ეხლა რანაირად შეიძლება ეპატიოს, რადგან ეს უკვე ბიძინას პირადი ნივთის მოპარვა გამოდის. ეს თვითონ შეესაბამება. ფაქტიურად ეს არის ახალი გამოწვევა პოლიტიკოსების ძარცვა ჩელენჯი. ძარცვა პოლიტიკოსს და ასახელებს შემდეგ სამს. ხოდი ეს გამოწვევა. ამდენი ნაძარცვით საგრძნობლად მომატებულმა კრიმინალმა აშკარად წოლაში დაკლება გადაწყვიტა. ძარცველებმა თბილისში ამერიკული გასახდომის საშუალებების კომპანია გაძარცვეს. გამოდის რომ დღეს კრიმინალს ცელულიტი უფრო აწუხებს ვიდრე პოლიცია. ასე რომ წესით ახლა პოლიცია უნდა ეძებდეს 30-დან 35 კილოგრამამდე გახარებულ ტანწერზე და ნიღბიან მანდილოსას. ეს ამბავია. პრემიერმა ბახტაძემ აქაც სასაცილოდ გაიმართლა თავი, კი არისო კრიმინალიო მომატებულიო, მაგრამ კატასტროფულად არ მოუმატიაო. რა არ მოუმატია ბატონო მამუკა? ხო ხედავთ, თქვენს კი კრიმინალის მსხვერპლი გახდით. ვიღაცამ საღიაზე ამოგაცალათ. აშკარად ვიღაცამ რაღაცა საღიაზე ამოგაცალათ თავიდან, აშკარად. შინაგან საქმეთა მინისტრმა გიორგი გახარიამ კრიმინალის გაზდა დანაშაულების ზუსტი აღრიცხვით ახსნა, ყველაფერსო აღვრიცხავთო და იმიტომ ჩანსო კრიმინალიო მომატებულიო და გაზრდილიო. მერე შეგდალოცილო ადამიანო, პასტა და ფურცლითო დაძდევ ამ დამნაშავეებს. ერთი პისტოლეტი დაიჭირე ხელში, აერში მაინც ისროლე რომ ვიღაცა შეეშინეს და დაფრთხეს.
ეს რო თქვა გახარიამ კრიმინალს არ მოუმატიაო თან სახში გადარეკა რო გახვალთო ლოჩიო შუქი დატოვეთ ანთებული ვითომ სახში მართო თავისიანებს დაუტოვა ინფორმაცია უნიათობის კიდევ ერთი ზეიმი პარლამენტში ძვირფასო ტელემაყურებლებო მამუკა მდინარაძემ ეკაბესელიას დისკრიმინაციის მიზნით დაწერილი SMS-ი რომელიც ოცნების დეპუტატებისთვის უნდა გაეგზავნა შეცდომით თვითონ ეკაბესელიას გაუგზავნა. მოკლედ აჭრილია ოცნება რა. ხან ღილაკის ფერები ერევათ, ხან SMS-ების გაგზავნა, ისე არიან უკვე დაბეჭავებულები, რომ შეიძლება მალე საკუთარი პირადი ცხოვრების ვიდეოები გამოაქვეყნონ, თვითონვე უყურონ და თავიანთი თავის დაჭერა მოითხოვონ. აი, რაღაც აი ამ აბსურდამდე მიდიან. პარლამენტის ასეთი მონდომებული მუშაობის ფონზე ოცნების დეპუტატმა არსებობს ესეთი შოთა შალელაშვილმა მოითხოვა რომ პარასკევობითო იქნება მოკლე სამუშაო დღე გქონდესო. სადღაც 4 საათამდე რომ ვიმუშაოთო კობახიძეს მიმართა. ძალიან ვიღლებით. რა ინიციატივები აგიტყათ ბატონო შოთა. სულ არ ახსოვდით კოლეგებს დარბაზში თუ იყავით, სანახმას არ ამოიღებდით და ან პარასკევს რას მიდიხარ, ან ორშაბათს რას მიდიხარ. რა მნიშვნელობა აქვს? შუალედურ არჩევნებში მთაწმინდის ოლქის მაჟორიტარად ქართულმა ოცნებამ დაასახელა ცნობილი გინეკოლოგი თამადა და დეპუტატობის უნივერსალური კანდიდატი ლადო კახაძე. უნივერსალური იმიტომ რომ ყველა პარტიას მოუხდა, იცი? ხან მოქალაქეთა კავშირში იყო, ხან ლეიბორისტებში, ხან ბურჭულაძის პარტიაში, ამჯერად კი ქართულ ოცნებაში ამოყო თავი. ისე დროული კი იყო ლადო კახაძის ოცნებაში მისვლა. ისინი მაინც ჭამენ ქვეყანას და ბარემ თამადაც ეყოლებათ. უფრო ორგანიზებული кейსი გამოუვიდეს თუ რაღაცა ხალისი ქონდეს რა. სალომე ზურაბიშვილთან ინტერვიუ ჩაწერა ინგა გრიგოლიამ, რომელიც პრეზიდენტს რეზიდენციაში ეახლა. ეს ვიდეო ნახოთ. მე საერთოდ ვერ ხვდები ჩაწერილი ინტერვიუ რატო უნდა გავიდეს პრეზიდენტთან, როდესაც შეიძლება პირდაპირ ეთერში იყოს, მაგრამ არ დავწავ. იმიტომ რომ პრეზიდენტი არ უნდა წავიდეს სტუდიაში. რატო? იმიტომ რომ ასეთი არის წესი და უნდა შევეჩვიოთ რაღაც წესებს. თუ გვინდა რომ სახელმწიფოს გავდეს. არა, ეს არის პროტოკოლის წესი. ხედავს თვითონ მეგობრებო. სტუდიაში სიარული პროტოკოლით მეკრძალებაო. რეალურად კი ალბათ ადმინისტრაცია მიხვდა რომ თუ სალომე ტელევიზიებში ივლის შეიძლება რამე წამოწდეს, ამიტომ პროტოკოლში ჩაუწერეს. პრეზიდენტი არსად გასაშვები არ არის. ალბათ შეამჩნიეთ პრეზიდენტის ორიგინალური გულსაბნევი, გულზე რო ეკეთა, გიგანტური ნემსიყლაპია, ესე იგი ესეთი გიგანტური, ესე იგი ჯერ ზამშის ჩექმები, მერე ბეწვის ქურქი, ახლა კიდე ნემსიყლაპია. მე მგონი ხვდება ეს ხალი, რომ საქმის გამკეთებელი ეგ არაა და ამიტომ ბრაკონიერობით ცდილობს ისტორიაში შესვლას. დედაქალაქის მერმა ქალაქის განვითარების გეგმის შესრულება ყველაზე გაჭირებული ფენის წელში გაწყვეტით დაიწყო. ალაძემ ტაქსისტებს რეგულაციები დაუწესა, გამოდის რომ იქნება თეთრი ფერის, ანუ პრივილეგირებული ტაქსები და მეორე ხარისხოვანი ტაქსები. სწორიცა კალაძე ხო ძალიან გემოვნებიანი ბიჭია და თან ძალიან ტრენდული. ხო და როგორია ხა 5000 ევროიანი პიჯაკით რო გამოყვალ ქუჩაში და უცებ რაღაცა მახინჯი ტაქსი გაგივლის. ხო, ეხლა ძალიან ტეხავს ხა მე არ მომეწოდებოდა. აი თეთრი ტაქსი კიდე უკვე სხვა დონეა, იმიტომ რომ თეთრი ყველაფერს უხდება. ყველაფერზე მიდის თეთრი ფერი, უნივერსალური ფერია. და ისე კახი მინდა გითხრა, რას დასწინე ამ ტაქსისტებს, კაცო, რა გინდა მაგისგან. შენ მოატყუებ მაგათ, კაცო, შენგან განსხვავებით ორ-ორი დიპლომი უდევთ მაგაცაში. საქართველოს სახელმწიფო სიმფონიურმა ორკესტრმა, რომელსაც შენობას კი არ გააჩნია, ფილარმონიაში შეშვება ითხოვა, რაზეც უარი მიიღო. ამაზე ნიკოლოზ რაჭველმა განაცხადა, რომ მთავრობაო სიმფონიურ ორკესტრს არ ეხმარებაო. კარგიც რა ხალხო რა, კარგიც რა, ხალხი არა ხართ. ბოლო ტიტანიკი რო აისბერგს დაეჯახა, მაშინაც კი უკრავდა ორკესტრი და თქვენას დაეჯახეთ ამისთანაც რომ აი რა არის ახლა როგორ შეიძლება. ისე თქვენი ბრალიცაა ბატონო ნიკოლოზ. გამოსულიყავით არჩევნების წინ მთელი ორკესტრი და გეთქვათ თითოეულს ერთი. ჯამში კი გამოგივიდოდოთ 48 და აი შენობა ციხდებოდა და კაბინეტის ესე არის მოწყობილი ეს ქვეყანა. ნიკოლოზ რაჭველს მხარდამჭერებიც გამოუჩნდნენ, რატო არ ეხმარებიანო ასეთ ნიჭიერ მუსიკოსო, რა ნიჭიერი კი ნიკოლოზ რაჭველია. ამდენი წლის მანძილზე ერთი სიმფონიაც რო არ დაგიწერია ივანიშვილზე. რომელი ნიჭზე მელაპარაკე? აი რომელი ნიჭზე მელაპარაკე? გავრცელდა ინფორმაცია, რომ კულტურის მინისტრმა მიხეილ გიორგაძე მას გაშვებითაც კი დაემუქრა ორკესტრიდანო
გახსოვთ ალბათ ადრე ოპერის და ბალეტის თეატრიდან ნინო ანანიაშვილის გაშობაც უნდათ, ახლა ნიკოლოზ რაჭველს მიაძრენ, აბა რა თქვიდა ჩვენ გენიოსები, თუ ენას ვერ აჩერებთ. არ დაგავიწყეთ ივანე ჯავახიშვილის ენა რო ქონდა გრძელი, საკუთარი უნივერსიტეტი დაყავს გაგდება. რაჭველი რა გავიხდეთ, რა გავიხდეთ რაჭველი. ივანიშვილი კვლავ აგრძელებს საქართველოს საუკეთესო ადგილების ოკუპაციას, ამჯერად მან აბასთუმნის ტუბ-დისპანსერის შენობა ჩაიგდო ხელში, სადაც სასტუმროს აშენებს, ძალიანაც კარგი, ქვეყანას ეკონომიკის გაძლიერება სჭირდება. ხველების დროა ახლა. მოკლედ ივანიშვილი, როგორი საოცარი კაციცა, ორგანიზმის ისეთივე საოცარი ქონია რა. ერთი ხელი ბიზნესში აქვს, მეორე ბიუჯეტში, ფილტვები აბასთუმანში, თვალები ურეკში, მაგრამ გულს ვერ მივაგენი ვერსად. ვერსად, აშკარად სხვა ქვეყანაშია გადაბალული. აშკარად ძვირფასო მეგობრებო, ასე მგონია მე. დიდი მადლობა ჩვენ შოუს მუსიკალოს აფორმებს, ბენდის ამუნატრიალს